შემოდგომის მობრძანება ხისტოტებზე მობუზულან ბეღურები გაფერა და დღედამდელო წითელ ყვითელ ფერებად ზეღრუბლიდან მაღულად გვეფერება ოქროს ფერის შემოდგომა მობრძანდება ოქროს ძაფით ამოქარგავს ნაირ ხალიჩებს შემოდგომის ყვავილები უმღერებენ სიყვარულს ჩვენი გაგვახალისებს ოქროს ფერის შემოდგომა მობრძანდება ოქროს ძაფით ამოქარგავს ნაირ ხალიჩებს შემოდგომის მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო დღეს მესამე კლასის მოსწავლეები გააცილებენ შემოდგომას მინდა ყველას გისურვოთ ბედნიერი, ხვავიანი, ბარაქიანი შემოდგომა აგეთვალოთ ყველას. ეხლა, რა თქმა უნდა, მთელი გულით, მთელი სულით გისურვებთ ულევს სიხარულს. არ მოგცემოდეთ არასოდეს ცრემლით, სიხარულით, ხვავით, ბარაქით აგავსოთ უფალმა და ხიარულები გევლოთ ამ მადლიან დალოცვით მიწაზე. ჩემი თხოვნა იქნება ყველა პატარის მიმართ, რომ დავიცვათ სიჩუმე. ხო ხედავთ, ესენი თქვენი სავით პატარები არიან. ამიტომ ძალიან გთხოვთ, აი ვინც ყველაზე მეტად იქნება ჩუმად, მშვიდად, წყნარად, აი იმ ბავშვს მე ვუმზადებ სურპრიზებს. გადაეცემათ აი ასეთი საუკეთესო მსმენელის ბარათები. აბა თქვენ იცით, როგორ ყურადღებით იქნებით და ყველას დაურიგებ, ვინც ჩუმად, წყნარად, მშვიდად იქნება და ყურადღებით მოусმენს ამ პატარებს. ჩვენ კი განვაგრძელებთ ღონისძიებას. მოწყენილი ოქტომბერი ქუჩაში მიდიოდა. იკითხავთ ალბათ რატომ იყო მოწყენილი. დედამისმაც ასე ეკითხა. რას ჩამოგწირეს ცხვირპირი ჩემო კარგო? აბა, ეგ რა გასაკვირია. განა თავად ვერ ამჩნევ რა უბედურებაც მჭირს. ვერაფერსაც ვერ მომჩნევ. გაგურებით წაუბზოა ცხვირი. გახედე, როდესაც სადმე გავივლი მაგ დროს იწყება წვემა. ამოვარდება ზუზუნა ქარიდან ტოს თვალებში მაღლის. ჩემს დანახვაზე ფოთლებიც კი ხმება და დაბლა იფარდება. ანდა ზღვას გახედე, როდესაც მე შემნიშნავი დაფეთებული ხალხი ზღვიდან ამოცურდება და თბილად იცვამს. მე კიდე ხალისი მიყვარს. დედა, შენ რა ჩემს ადგილას არ იტირებდი? დედა ჩაფიქრდა და მიხვდა, რომ შვილი მართალს ამბობდა და სევდიან ოქტომბერს თავზე ხელი გადაუსვა. ის კი დიდხანს ტირდა. ცრემლით რწყავდა დედამიწას. ნელა შეეპარებოდა ოქროსფერი ჩვენს ეზოში ხეებს. იწებოდა ფოთოლცვენა და მართალია, ეს არ იყო გასაფურის ხასხასაფერები. უთუოდ დიდ სიამოვნებას განიჭებდა ნარინჯისფერი, შოკოლადისფერი და სიწითლე შეფერილი და ალმაკ შემორჩენილი. ჯერ კიდევ მწვანე ფოთლების ცქერა, რომლებითაც მობნეული იყო მთელი ეს დაუბერავდა ქალი და ეს რომელიმე კუთხეში მიხვდათ მათ. ჩავცოცხდებოდი და ვარჩევდი განსაკუთრებულად გამორჩეულებს. შემდეგ კი საყვავილეში ფრთხილად ვაწყობდი. მაგახში
ხეზე მტრედივე შემოჯდა ზვინი. ცვივა და ცვივა ხეს ფოთოლი, გაყვითლებული უდროდ მჭკნარი. ცვივა და ბერავს რისხვით და ბერავს ქარი. გაყვითლა მდემო, გაყვითლა მოლი. ცვივა და ცვივა ხეს ფოთოლი. შემოდგომა და საოცარი ბუნება, სადა გზა ვუყურებ და ტყვეების სანახაობით ლამაზი ჭრელ ფერებშია, არ ემალი შემოსილ სიოქრის და თითქოს ბუნება რაიმე ლამაზ მელოდიას უკრავს და ეს ხეები და ფოთლები რიტმში ცეკვას აყოლებენ. ძალიან ლამაზი სანახავია, მაგრამ მე შინია ქარი ხომ სასტიკი და უნდობელი და გიჟია, მაგრამ მე შინია გიჟი ქარის. გებო ნაზი შემოდგომა და მეც სევდით ვეგებები. შეიცვალა ირგვლივ რაღაც, მაგრამ რა, რომ ვერ ხვდები ოქროს ფოთლებს ხეებნებში, ფერხული აქვთ გამართული, როგორც ძველად მთვარიან ცას, სახე უკრთის მიმზიდველად. ჭკნება, ყვითლდება საბრალო ბაღი, ქარი ბერავს, ფოთლების ცვივა, გამოიყო მწუხარებაში მზის სული უწუხს და გულის ტკივა. ნოემბრის ქარმა, ყვითელი ფოთლით ყოფილიკები გადაიარა, ფოთლების წყდება იმ გატაცებას და შემოდგომის მეფობს იარა. მუხლზე რუკა გადავშა, სადა ვიყავ რა ვნახე, დედამიწის ერთ კუთხეში საქართველო დავინახე. ისე ლამაზი მოჭდა, როგორც ცაზე სავსე მთვარე, უფალს ვთხოვ გევედრები, შენი კალთა დააბარე, ფოთლიანი ბილიკები გზას მინათებს სიარულში. ეს რა ქვეყნიშვილი ვარო, ცას ვეწიე სიხარულით, უფალს ვთხოვ გევედრები, შენი კალთა დააბარე. ფოთოლი ვარ ნიავქარში, საამურად მოშრიანი, იწურება შემოდგომა და მოვწყდები ტოტებს მალე, მაგრამ ეგნუ შეგაშინებ, დრო უკან არ ბრუნდება. ამ ჩემ ტოტზე ჩემს მაგივრად სხვა ფოთოლი დასკურდება. შემოდგომა
ოქროსფერია, ცისარტყელაც უცნაური ფერია, იმასაც კი ოქროსფერიერია, სურნელება დაუკარგავთ თეთრ ვარდებს, ნისლის ფერის სევდა შემოჰპარვია, მაღლა ღრუბლებს შევეკითხე სევდიას, მარტოობა მეწამურის ფერია, სხივი მზისა მძველებურად მწველია, შემოდგომას დილით სტუმრად წვევია, აზიდული ხეები კიკრთებია, უსიცოცხლო ფოთოლებს ვეღარ შვებია. ერთი შეხე დინარისფრის ქვევია, ხის ფოთლები უხვად რომ მთენია, ბუნებას ჭერის რთოვლის ფერის სენია, მოსწყდა ჭადრებს, ბოლო ფოთლის ღერია, ქხეივანს ოქროსფერი დღენია, მომაკვდა გარდასული ფენია, ის ფოთლები ყვითლდებიან, ჭკნებიან, ის ბოლოს კი პეპლებივით ქრებიან. ბილიკები სევდას ღაპრატებები, ნახულისა და ღვარდდებიან, შემოდგომის ესკიზები ქრებიან და მორჩილად ზამთარს ელოდებიან. ერთი შეხე მდინარისფრის ქვევიანს, ხის ფოთლები უხვად რომ ოფერია, ბუნებას ჭირს შემოდგომის სენია, მოსწყდა ჭადრებს ბოლო ფოთლის ღერია. უკვე დილაობით ადრიანე დღამდება, ხეს ფოთოლი უყვითლდება, ყურძნის კრეფაც მთავრდება, შორს გაფრინდნენ ჩიტუნები, ქარიჩქრის და თამაშობს, ცის მინდრებს ილეგა ღარუბლებს, ერეკება თამაშობს, სანოვაგით აუსია, ციხსაც თავის ფუღურო, წვიმს და ყვითელ ლამას ტყებს, გინდა სულ რომ უყურო. ში უხარი ფოთლი და ჯაგნების ჯარი, გარეთ ჭრელი ფოთლი
ჭრელა ჭრულა ქარი. სხვანაირი შემოდგომა იცი შენ მისი სხივებით ნაჩუქარი ფერი მეტობს სხვაგან აქვს ჩემი ქვეყნის ხილს და ყურძენს ბედნიერი შემოდგომა დაგვებედოს აქეთ ყურძენის მტევანია იქით ხილი ჩურჩხელები ეს დაულათი ვინც შეგვიქმნა დაელოცოს ის ხელები ჯობია შემოდგომას, საწნახელზე შემოდგომას, ჩურჩხელებით სავსე ძელებს, ციტქნა გულებს რომ გვიძღერებს, ჩილებს ყოხდა დამძივებულს. თოქს ჩამიჩი დამძივებულს, სავსე ბეხებს დანალიებს, ქვევრებს ღვინო რომ დალიეს, ზვინებს ცამდე აკიდებულს, აკიდოებს დაკიდებულს, ფოთლებს ჭრელად მომფარფატეს, არემარე რომ ნახატეს, რას ჯობია ხვავიან და ბარაქიან შემოდგომას, რთველში მრავალ ჟამიერთა საწნახელზე შემოდგომას. ქალთან გოგობიჭები შეგროვილიყვნენ, ბებია სამომლებულ ჩურჩხელებს არ თმევდნენ, ბოლოში თის უშვილდნენ და ჩამოვარდნენ თათარის ჭეთს პირისაკენ მიაქანებდნენ. მოვიტანეთ გავალოს სანამ თათარ არ გათავებულა. გოგობიჭებმა გორგომიჭელა ჩამოიღეს და ბებიას მიუტანეს. ბებიამ ბოლო ჩანახევრებულ ქვაბში ჩადო, სერკოვზი დააჭირა, მიჰყვა და თან თათარაში ჩავლა. ისერწაგზელებული გოგობიჭები ლამის ქვაბში ჩამძრალიყვნენ, თვალს არაშორებდნენ ბებიას შემოკიდებულ ხელებს. ერთი როგორ ამოავლეს. ბებიამ ამოსწია გოგომიჭალა, ამოსწია და მაღლა ამოიტანა. ისე ლამაზად გავლო, ერთი პატარა ნაკვიც არ ჰქონდა. შემოდგომის მოკლე დღეებს, სიცივისგან თოლას, წვიმისაგან სველ ბილიკებს, ფოთლის ყვითელ ქრონას, გავაცილებ წლის ბოლომდე, დავასრულებთ შვიდად, რომ ბუნებამ გაიძინოს, ზამთრის ძილი ტკბილა.
swams. Gamodījo, damīdzāha, dagīgio khalicha, panjoroston, motsqenili, idgaia savani. Ghobis dzis, tsakhtsakebda, namiani balakhi, შემოდგომას ჩემს ეზოში ფარჩი სკაბა ჩავცვამს გამოდიო დამიძახა დაგიგეო ხალიჩა შემოდგომის ავიხარი გაყვითლებულ ხეებს ვერავს კუცივად და მოწყალოდ გამხარ ფოთლებს დაუბერავს ტოტებიც არ შესქერიან აწი ფოთლებს ვინ დაიცავს წყდებიან და იცემიან ამ კათოში ზედამიწას Potleby,
გაუცნო შემოდგომის მობრძანება. ხის ტოტებზე მოფუძულან ბეღურები გაფერდა ტყე დამდელო წითელ ყვითელ ფერებად მზე ხუბრიდან დავცქერის და გვეფერება ოქროსფერის შემოდგომა მობრძანდება ოქროს საფით ამოქარგავს ნაირ ხალიჩებს შემოდგომის ყვავილები უმღერებენ სიყვარულს და თველი გაგვახალისებს თითქოს ფოთლებს გაუმართავ წვეულება ყვითელ კაბებს უფრიალებს ნაზად ქარი შორეული ქვეყნებისკენ მიფრინავენ ჩიტები ცაზე ჩანან როგორც გიშრის მძივები
უმაღლესი მადლობა შენი შრომისთვის. ასევე დიდი მადლობა პატარებს. ძალიან ლამაზ შემოდგომაზე გვამოგზაურეს და დიდი მადლობა ბავშვებო. ძალიან საინტერესო იყო, ძალიან ლამაზი შესრულება იყო და მონამასწავლებელო მადლობა როგორ მეტყველებენ თქვენი ბავშვები. გისურვებთ ხვამიან ბარაქიან შემოდგომას. გალოცვილი ყოფილიყოს თქვენი ოჯახები, მშობლებს მადლობა სკოლას და მასწავლებელს ამოუდექით გვერდში. ხვავი და ბარაკა ყოფილიყოს თქვენს ოჯახებში მუდამ. გაზაფხულის შემოგზავნებას ვინა ახალ წელს და გაზაფხულის შემოგზავნებასაც ველოდებით თქვენ. დიდი მადლობა ჩემს პატარებს, ასევე იმ პატარებს, რომლებიც ასე ყურადღებით უსმენდნენ თავიანთ თანატოლებს და მადლობა ჩემს კოლეგებს და რაც მთავარია ჩემს მშობლებს, რომლებიც გვერდში ამომიდგა და ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ლამაზად წარმოეჩინათ ეს დღე. დიდი მადლობა ყველას. მადლობა ჩემს მამუკას, ორივე მამუკას უღრმესი მადლობა. ამოვალ.